სამთვიანი რეპეტიცია დასასრულს მიუახლოვდა. დღევანდელი საღამოსთვის უკვე ყველა დეტალი მზადაა. დიდი პაუზის შემდეგ ვახტანგ კახიძე სცენაზე საკუთარ ნაწარმოებებს სოლისტებთან ერთად შეასრულებს. საესტრადო სიმღერები და ჯაზური კომპოზიციები, მუსიკა 50 დრამატული სპექტაკლიდან და 20 კინოფილმიდან. უამრავი ნაწარმოებიდან ვახტანგ კახიძემ დღევანდელი საღამოსთვის ის კომპოზიციები შეარჩია, რომლებიც სიმფონიურ ორკესტრს საუკეთესოდ მოერგო. Ყველაზე ძნელი არის ხოლმე არჩევანის გაკეთება და ეს იყოს, ესეც მინდა რომ იყოს, ესეც მინდა, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში გიწევს რომ აიღო მაკრატელი და ასე ვთქვათ მოჭრა. და ნუ დავტოვე ის რაც ნუ გარდაუვალი იყო უნდა დამეტოვებინა. 6 სოლისტიდან 4 ფაქტობრივად რეპეტიციებზე გაიცნო. სოლო შესრულებები, დუეტები, სიმღერები კვარტეტში, კვინტეტში. თითოეული მათგანი თითქმის ყველა კომპოზიციაში მღერის და მუშაობის პროცესში შეიძლება ითქვას საორკესტრო ჯგუფად ჩამოყალიბდნენ. გათავისებულია ჩემი მუსიკა, მანერა, ეს არ არის ანსამბლი, სადაც აი თითო სოლისტია და ყველა თავის მხარეს ეკაჭება სადაც. ყველანი ერთმანეთს აქამდე ვიცნობდით, მეგობრობდით და ესეც ძალიან გვეხმარება იმაში, რომ ესეთი ერთსულოვნებაა შემოქმედებით პროცესში, თუმცა ამ რეპერტუარში პირველად აღმოჩნდით ერთად და ძალიან საინტერესოა. 18 ნომრისგან შემდგარი თითქმის 2 საათიანი პროგრამის მოსამზადებლად დრო არც ისე ხანგრძლივი იყო, თუმცა სიმფონიური ორკესტრისა და ვოკალური მუსიკის ნაზავი სცენაზე ზუსტად გადატანა მათ მაინც მოახერხეს. ორკესტრთან მუშაობა არ არის მარტივი, თუმცა ეს უკვე ჩვენთვის არ არის სიახლე, პირადად ჩემთვის და მომღერლებისთვის, ვინც არის წარმოდგენილი. ეს არის დიდი ბედნიერება, პირველ რიგში ვიტყვი მომღერლისთვის. Რამოდენიმე სიმღერა გვაქვს მრავალ ხმაში გაკეთებული და ეს საერთოდ ეს სინთეზი და ამის ბალანსის შენარჩუნება ყოველთვის არის რთული. მართლა ბედნიერია, რომ ამ შემთხვევაში როგორც შვილი არ ვამბობ ამას, რომ მომიწია ვატოსთან ერთად გადაკვეთა სცენაზე, იმიტომ რომ ჩვენ გვიმუშავია სხვაგვარად, ანუ თეატრში, როდესაც ის აფორმებს ხოლმე სპექტაკლებს, მაგრამ აი ეს რომ კონცერტზე და რაღაცა არა, ამიტომ ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მართლა საოცრად დიდი რაღაცა არის ეს ჩემთვის. ჟანრობრივად განსხვავებული, ახლებურად გაორკესტრებული, ძალიან დატვირთული მრავალფეროვანი პროგრამა ჯანსუღ კახიძის 80 წლის თავისად მიძღვნილი საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალისთვის შეირჩა. ვახტანგ კახიძის მუსიკის მოსმენის საშუალება ქართულ მსმენელს 24 მაისსაც ექნება. დაუწყარ საღამოზე რამდენიმე პრემიერა და უამრავი სიურპრიზი გელოდებათ.